გამი ავეჯის კონკრეტულ სახეობაზე სპეციალიზირებული კომპანია, რომელიც ნატურალური ხის მასალისგან დამზადებულ ფერად სკამებს აწარმოებს. სკამის სახეობა განეკუთვნება სკანდინავიურ სტილს. ჩვენი სტუმარია კომპანია სკამის დამფუძნებელი გიორგი სურგულაძე. მოგესალმებით თილომშვიდობის მადლობა. მობრძანებისთვის. როდის დაიწყეთ სკამების კეთება და საიდან წამოვიდა? ხო, ჩვენი სტუდიაც სავსე არის უკვე სწორედ სკამის სკამები. მადლობა, მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად სკამების წარმოების იდეა გაჩნდა დაახლოებით 6-7 თვის წინ. და ეხლა რა იყო ამ იდეის წარმოშობის საბაბი, რომ მოკლედ პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე მოხდა. ანუ რემონტი გავამთავრეთ სახლში და საჭიროება გაჩნდა, რომ გვეყიდა სკამი. გადავწყვიტეთ ინტერიერიდან გამომდინარე კონკრეტული ფერის სკამის შერჩევა. დავიწყეთ ძიება, ასე ვთქვათ. Ну, მე ვაკითხეთ მაღაზია თბილისში არსებულს, სადაც ვიპოვეთ კონკრეტული ფერის სკამი. შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ წარმოულებისთვის მიმართა კომპანიებისთვის, თუმცა აღმოაჩინეთ, რომ ინდივიდუალური შეკვეთა ფასში საკმაოდ ზრდიდა, ასე ვთქვათ, პროდუქტს და ვადებშიც საკმაოდ იწელებოდა. შემდეგ, ну, საბოლოო ჯამში ისე აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრში კონკრეტულ ფიზიკურ პირს მიმართეთ, რომელიც რომაც ვითავ დაგვეხმარებოდა ამ საკითხზე, მოგვიწია საღებავის ჩვენი თმიტანა, ასე ვთქვათ. თუმცა, ну, ვადებიც დაახლოებით ორ კვირაში მოხერხდა დამზადება, თუმცა ჩვენი და ამ სკამის ურთიერთობას უფრო დამთავრდა, იმიტომ რომ ერთ თვეში ფაქტიურად დაიშალა სკამი და ანუ ხო ხარისხი ვერ მივიღე. აქ გაჩნდა ძალიან კარგი იდეა, რომ რატომაც არა თქვენი შექმნა სკამი. კი, და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ თუ მე მქონდა ეს საჭიროება, ეს პრობლემა, ჩავთვალე, რომ შესაძლებელია სხვა ადამიანებსაც ჰქონდეს და სხვა ადამიანების პრობლემების გადაჭრა. არ არის მარტივი შექმნა სკამი, ხო? ზუსტად იქიდან გამომდინარე, რაც მოყევით, რომ ეს ყველაფერი არ გაიაროს სხვა მომხმარებელმა. რა ასით, რა გაითვალისწინეთ, როგორ შეისწავლეთ ეს ყველაფერი, ხო? იმიტომ რომ უნდა იყოს კომფორტული, უნდა იყოს გამძლე, უნდა იყოს ვიზუალურად ლამაზი. კი ბატონო, ხო, როდესაც დაიწყეთ სკამზე ფიქრი, ასე ვთქვათ, არამომხმარებლის კუთხით, არამედ ბიზნესის კუთხით შევხედეთ სკამს, რამდენიმე მომენტი გამოიკვეთა. ეს იყო, ну, პირველი ეფექტი, მაინც აქვს ვიზუალს. დიზაინს და ფერს, ასე ვთქვათ. შემდეგ რას ვითვალისწინებთ, ხო? ეს არის სკამის ფასი, სკამის ხარისხი, როგორც ხის, ასევე და შესაბამისობა ფასის და ხარისხის, კი, რა თქმა უნდა. დროში მიწოდების თემა, რომ ადამიანმა ინდივიდუალურ შეკვეთა მიიღოს, ვთქვათ, უახლოეს ვადაში, როგორც ჩვენ გვაქვს მაგალითად 2-დან 5 დღემდე, ასე ვთქვათ. 2-დან 5 დღემდე, რამდენი სკამი შეიძლება მიიღოს? ამ ეტაპზე ჩვენი საწარმოს შესაძლებლობა აქვს, რომ აწარმოოს დღეში 20 სკამი. ну რაღაც კონკრეტული მოდელები გვაქვს ადგილზე, თუმცა ინდივიდუალურ შეკვეთის შემთხვევაში და რატო ვამბობ ინდივიდუალურ შეკვეთას, იმიტომ რომ ადამიანს როდესაც ვაძლევთ ამ ხელა არჩევანს, ყოველთვის მაინც აი წითელი ფერი არის, მაგრამ შეიძლება ოდნავ ერთი ტონი ღი, ან ერთი ტონი თოქი, ამიტომ ძირითად შემთხვევებში ვაწვდით ორ დღეში, თუმცა აი ესეთი კონკრეტული ინდივიდუალური შეკვეთის დროს შეიძლება დაშლილეს 5 დღე მაქსიმუმ. აი ჩვენ შეხედავთ ეხლა ბილ სკამებზე, თქვენ ზეხართ მყარ სკამზე, რამას გარეგან კეთდება ეს როგორც ხე, ისე ეს შეხება არის საოცრად სასიამოვნო. ხო, სასიამოვნოა ძალიან. ესე იგი, თვითონ მასალა, ანუ კარკასი არის 100% ნატურალური წიფელი, მასიური წიფელი, რომელიც შეღებილი არის ეკოლოგიურ სუფთა ლაქსაღებავით, ევროპაში წარმოებული, წყლის ბაზაზე დამყარებული, ასე ვთქვათ, რომელიც ჩამთილობებს არის სრულად უნებელი და შეგვიძლია დავდგათ როგორც სამზარეულო, სადაც საკვები არის, ასევე საბავშვო ოთახში, რომელიც ანუ საფრთხეს არ წარმოადგენს. ეს ნდობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ. კი, მნიშვნელოვანია ეს თანამდებობა. რაც შეეხება ქვემოთ დასაჯდომ ადგილს უკვე ეს რამას. ესე იგი, დასაჯდომი ადგილი ორი ვარიაცია, როგორც ხედავთ, არის რბილი და არის მყარი. რბილის შემთხვევაში ისეთ როგორ არის შეზღუდულები არ ვართ ნაჭის არჩევანში. ბაზარზე რა ნაჭერიც არსებობს, შეგვიძლია ყველა გამოვიყენო ზედაპირისთვის. ამ შემთხვევაში ეს ხავერდია, თუმცა რა თქმა უნდა ამით არ შემოვფარგლებ ჩვენ და ნებისმიერი სახის ნაჭერი, რაც ბაზარზე არსებობს, შეუძლია მოხმარებელი მივიდეს ნებისმიერ მაღაზიაში, არჩიოს კონკრეტული ნაჭერი და ჩვენ უკვე ავიღებთ და ამ ნაჭერს გადავაკრავთ სკამზე. ეს ფორმა როგორ მიიღეთ? იმიტომ რომ საკუთ ისეთია დახვეწილი, მინიმალისტური, ბევრნაირი სივრცე მოერგება და ხო, საკმაოდ იყო ძალიან შეგულშე კონკრეტული მოდელი და რატო? თავდაპირველად ფიქრობდით, რომ სამი ვარიანტი ქონდა, სამი მოდელი ქონდა, ასე ვთქვათ, სკამის. თუმცა შეგვიძლია პროცესმა გვაჩვენა, რომ წარმოების სიმცირე და ფინანსების სიმცირე და გამომდინარე ვერ გავწდებოდით ფიზიკურად სამ მოდელს, ან გავწდებოდით და დავკარგავდით მობილურობას, ანუ 5 დღეში შეგვიძლია ვერ ჩავგვებარებინა პროდუქტი. შესაბამისად შევჯერდით ამ მოდელს და რატომ შევჯერდით?
ეს არის სკანდინავიური სტილის კამი, რომელიც ბაზარზე აღრობულებული არის უკვე წლებია და არის ყველაზე მოთხოვნადი სკამი, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სკამი. Да рити გამოირჩევა. Არის ძალიან კომპაქტური, ვიზუალურად არის პატარა, თუმცა არის ძალიან ტევადი. ასევე ერგონომიკული მახასიათებლები და ზოგადად რას ნიშნავს ერგონომიკა, ხო? ერგონომიკულ არის როცა ზიხას კამზე უნდა იდეთ კომფორტულად. და რა განსაზღვრავს? ეხა ამას მაგას ავხსნით, ხო? აი თუნდაც ფეხების მდებარეობა, როდესაც შედვართ, წვიების დაბოლოება უნდა იყოს დაახლოებით პარალელურად მიზანსაჯდომთან. ასევე სიმყარის შეგრძნება უნდა ქონდეს როცა ზიხას კამზე. და რაც მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის საზურგი. საზურგი განსაზღვრავს ადამიანს, როდესაც კანზე ჯდება, უნდა ქონდეს დასვენების საშუალება ყოველთვის და არ უნდა იღლებოდეს, ასე ვთქვათ. საზურგის ჩახრილობა, ყველა გრადუსი და ყველა მილიმეტრი არის მნიშვნელოვანი. აი, უფრო ღრმა რო იყოს, არაკომფორტული იქნება და უფრო ბრტყელი რო იყოს, ასევე დაღლილობის შეგრძნებას გააჩნდა ადამიანში. ამიტომ ამ კუთხით პარამეტრები სულად არის დაცული და ისვენ იძლევა ელემენტალურად ადამიანებს სახში მივა დაჯდება და დაისვენებს. ის რომ ამდენია ნაფიქრი უკვე აღსკერად იმოქმედებს იმაზე, რომ ბესტსელერი გახდება ეს კამები. ხო, აი ეს შეგვიძლია ჩვენოთ რა ზომის არის, ხო? საკმაოდ დიდია და 41 სანტიმეტრი არის დიამეტრი, ასე ვთქვათ. ეს იგივე ზომაა, ხო? ზუსტად. კი, იგივე ზომა არის. ეს ხო, ინტერ თალკე რო აიღებ, გონია რომ კიდე უფრო მეტად დიდია. ხო, უფრო დიდი ჩანს და მაგიტო სკანთან შედარებით. ხო, თვითონ კარკასი ქმნის ამ მინიმალისტურ ეფექტს. ანუ რა, ესე დიდი ჩანს უბრალოდ სკანთან მიმართებაში არის ძალიან პატარა და აი თუ ის კამები ჩვენი ბავშვების გაგების კამები თუ ეტევა მაგალითად მაგიდასთან პირობითად 4 ცალი, ეს კამი შეიძლება დაიტევოს 6 ცალი, იმიტომ რომ პატარა დისკოვებს კი. მით უმეტეს, როდესაც ხო მასშტაბით სახლი შეიძლება არის. და საკმაოდ ტევადი არის კუთხითაც ნებისმიერ ზომის და წონის ადამიანისთვის არის განკუთვნილი ასე. კი, გეგმები ალბათ დიდია, იმიტომ რომ ალბათ არ შეჩერდებით მხოლოდ ერთ ფორმაზე, ხო? ნეონელად დაემატებით. კი, იგეგმება. უახლოეს მომავალში გეგმავთ, რომ ასორტიმენტი გავზარდოთ 5 მოდელამდე. უბრალოდ მე ერთხელაც დავამატებდი. ამ ეტაპზე ჩვენ წარმოება მორგებულია კონკრეტულად ამ მოდელზე. თლიანი სისტემა აწყობილია ისე, რომ ჩვენ ვიყოთ მობილურები ამ კუთხით. რა თქმა უნდა, გაყიდების გადასთან ერთად და ფინანსების შემოდინებასთან ერთად დავამატებთ მოდელებს, იმიტომ რომ ადამიანს შეეძლოს შესაძლებელია ვიღაცას არ მოსწონდეს, თქვა, მოსწონდეს ერგონომიკა, კომფორტულობა, ფერები, თუმცა არ მოსწონდეს დიზაინი, ესეთ შემთხვევაში არსებობს, ამიტომ ალტერნატივის საშუალება უნდა ქონდეს ყოველთვის ადამიანს და ვაპირებთ, რომ 5-მდე გავზარდოთ ამ ეტაპზე. საინტერესოა, უკვე ალბათ აკვირდებით მომხმარებელსაც, ხო, ჯერ როგორ მიიღეს ეს ფორმა და მე თქვა, რამდენად მოწონთ მრავალფეროვნება, თქვა, თუ იყიდულობს 6 კამს, აირჩევს სხვადასხვა ფერს თუ ძირთადად ერთ ფერში მიდიან, როგორ? ხო, იცით როგორ არის? ზოგილი თუ მყარ, რომელს უფრო აქცევა? კი, რასაც დავაკვირდით მომხმარებელსაც უფრო მეტ არჩევანს მისცემ, მით უფრო მეტი უნდა. ა, თუ პირიქით. მეტი უნდა, მეტი იზრდება. ხო, აი ცოტა ღია იქნება, იქნება ცოტა უფრო მუქი, აბა იქნება, იმიტომ რომ აი ზოგადად დავამატებთ რაღაცას, რომ სკამი არის ესეთ პროდუქტი, რომელიც ბოლოს შეგვაქვს ინტერიერში, აი რემონტი როცა მთავრდება, ვიცით რომ მოვარგოთ უკვე არსებულ ინტერიერს, ამიტომ ხშირად პრობლემატური ხდება ხოლმე, რომ აი ფარდასთან მაგალითად იატაკთან სამზარეულოს ამის შემდეგ. ამიტომ ძალიან ისეთ ამაზე არის ნერვიულოდ, ხო? ყველა ტექნოლოგიაში ეს ამ პრობლემას ვაგვარებთ რეალურად იმასთან ერთად, რომ არის ხარისხიანი, ვიზუალურად კარგია, ასე ვთქვათ, ვადებში და ფასის მისაღები არის. ეს პრობლემაც გვინდოდა რომ მოგვეგვარებინა კლიენტებისთვის და ამ კუთხით როცა მოდიან, ყოველთვის ან სურათი მოაქვთ თავის ინტერიერის, ან გონებაში აქვთ, ან ნაჭერი მოაქვთ ფარდის მაგალითად და ვადარებთ ხოლმე აი ეს ნაჭერი როგორ შეიძლება უბრალოდ და მეორე გადაწყვეტილების მიღებას რთული არის, არჩევანი როცა დიდია, გადაწყვეტილების მიღებას უჭირთ, ამიტომ ჩვენ შოურუმში ჩვენი კონსტანტი ყოველთვის ეხმარება რომ კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღოს კი ამ დიზაინის მნიშვნელოვანი იმიტომ ყოველთვის სორჭოფობა არის როცა დიდი არჩევანი, თუმცა მაინც ჩვენ ვცდილობთ რომ კონკრეტული ფერისკენ წავიყვანოთ ასე ვთქვათ და მე გეთახმებო ხოლმე. მე ძალიან მესია მონა როცა გიორგი გითხრა რომ ეს ყვითელი ფერი კონკრეტულად ჩემი სტუდიის ფერია და გამომდინარე შეიძლება ნამდვილად ძალიან მოუხდა. ხო, შტრიხები ნულაც ვიზუალურად ტელე ასე ვთქვათ ვიდეოში რაც ნახე, მეცადე რომ მომეგო, თუმცა ეხლა რო უყურებ უკეთესასაც შეიძლება და ვატყობ ფულო. არა, ძალიან კარგია, თავარია რა. ხო, ესეთი არის აი ვიზუალურად, თუმცა გავს ინტერიერი ის კი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან კარგი პროექტი გაქვთ და ხო, გისურვებთ რომ გაფართოვდეთ და კარგია რომ ჩვენი ეთერი საშუალებითაც ქართულმა მომხმარებელმა გაიგო თქვენს შესახებ. დიდი მადლობა. მადლობა გამარჯობა.